ამოდი, გელოდები. ლუკა თუ ამოდი. ამოდი ლუკი და ჩაგთავ, ამოდი გენაცველი, ამოდი. მიდით აბა, მიდით. ყველამ დაალაიქეთ და ყველამ ჩემსკენ გადმოდით აბა. 3100 კაცი ვართ. არა, ხო გითხარით მე უჩასთან მეგობრობა, პატივისცემა შემიძლია მეთქი, გავიდე ვნახო და ვხედო როგორ არის, რანაირად ცხოვრ. ხო შეიძლება ხალხო ჩემი ყოფილი მეუღლეა და ადამიანს მეგობრულად მივხედო, ვნახოთ ერთმანეთი. უბრალოდ ეს ადვილი რამე არ არის ჩვენი ოჯახის დანგრევა და რაღაცა, ხო? ხო შეიძლება რომ ასეთი კომუნიკაცია დავამყარო ადამიანთან და თბილი დამოკიდებულება მქონდეს ხალხო. თორე უფალმა იცის დანარჩენი ხვალინდელი დღე ჩემთვის რა დღე გათენდება, როგორი დილა გამითენდება და როგორ ვიქნები. მაგრამ მე ვაგრძელებ უკვე სხვა ცხოვრებას ჩვეულებრივ, სიმღერებს ვაგრძელებ, ყველაფერს ვაგრძელებ. მაგრამ არა, ხო, კი, აი დარდი მქონდა სანამ ვნახავდი დარდი მქონდა. იმიტომ მიყვარს ეს ადამიანი, სიყვარული აი ყოველთვის არის გულში. ამოუშლა მაშინ. ხო და იქ არ ანიშნავს, შენ იგება 24 საათი რო ცხოვრობ, ის არის. მაგრამ მე უნდა წავიდე. დავალაიქოთ, მეგობრებო, დავალაიქოთ. აბა თქვენ კიდე ამოდით ეხლა თამაში ვისაც გინდათ, აბა ჩამერთეთ. ჩამერთვებით თუ არ ჩამერთვებით მეგობრებო? მადლობა ქრისტინა, მედით 3100 კაცი. ლუკა, ამოდი ლუკა, მადლობა. ვალაიქოთ. არაფერი ფულები არ მიმიტანია ხალხო, რა ფულები მიუტანე? რაღაცა შტერულ რაღაცეებს ნუ მეუბნებით რა, გეხვეწებით. შეუძ. არ მიმიტანია ფულები, არა. ბავშვიც მენატრება, ბავშვთანაც მინდა წასვლა, რა თქმა უნდა. დავალაიქოთ მეგობრებო, დავალაიქოთ. დავალაიქოთ. ყველამ დაალაიქეთ მეგობრებო, არ მაინტერესებს მე კომენტარებს ყურადღებას არ ვაქცევ, დაალაიქეთ და აბა ჩემი პისინი ამოდით და ვითამაშოთ ხალხო. ვალაიქოთ, ვალაიქოთ მეგობრებო, ვალაიქოთ. ვითამაშოთ ხალხო, ვალაიქოთ, ვალაიქოთ, ვალაიქოთ. ვალაიქოთ მეგობრებო. სულ სად წავიდა? აი ოთახში. წაიღო არა გადასადი. აი რა. ვალაიქოთ. მადლობათ, მადლობათ მეგობრებო, მადლობათ. მადლობათ, მადლობათ. ლაივში ქართული გავთიშოთ, გინდა ლაივი ცოტა ხანი. გავთიშოთ. მეც უნდა გავთიშო ცოტა ხანი. მოვედი აქ ადამიანებთან სალაპარაკოდ და.